1513 წელი იდგა. ოსმალეთის იმპერიის აღმოსავლეთ ნაწილში, ირანის საზღვრებთან ახლოს თავი მოეყარათ იმპერიის საუკეთესო ჯალათებს და სადამსჯელო რაზმებს. ვაჭრებს იქიდან საზარელი ამბები მოჰქონდათ. დიდვაჭრები მაშინ სოფლიო ეკონომიკას განაგებდნენ. შესაბამისად, ამ ფინანსურ სისტემაში ჩართული მეფეების, სულთნებისა და შაჰების წარმომადგენლებიც ისინი იყვნენ. ფლობდნენ უამრავ საიდუმლო ინფორმაციას და ამ ინფორმაციის გაყიდვაში ხშირად უფრო მეტ შემოსავალს ნახულობდნენ ვიდრე ვაჭრობაში. დღევანდელი ენით თუ ვიტყვით, ისინი საიდუმლო აგენტები იყვნენ. ქალაქი ახალციხე, 1513 წელი. მეგ ერგუს ირეკ ჩორს აისტეხ ქარავანი გავ ხოჯა ჯან ქარავანი გავ კნა Kina! Kina! Yesu memtenu Bubapa Soçkhali Soçkhali რა ცოცხალი და გენასულა გუბაფას ნაწამები თავი როგორც იავაში გაწამეს მაწამეს კი არა ორი შაბათი როგორც წვადი შამფურზე ისე მატერიალს კიდე გამიარა თუ არა ვერ ვინდრეოდი ჰე დასაცმას ახლას ვეღარ ვიცვალ რა უნდათ მაგუჩულებს ეს რა უქნია კაცო ზერო გნაშუტო ტექსტზე ნიჩეს კახნა ცოჩხარფეს ჟაშუ მაჟარი სად მივეთრეოდი. მარა რა ვიცოდი ჩემი ყოფნისას თუ ატყდებოდა ხოცვაშლეტა. მოგიკვდეს ბუღბაფა რანახეს ჩემმა თვალებმა და ტყავმა. იავაშ. იავაშ პოღოს. იავაშ. პოღოს. იავაშ. ამასიას რომ გამოვცდით მთელი ქარავანი შეგვაჩერეს. აკლემები და თუ რამე გובה და ყველაფერმა მოგჭამაჭირი. ვაჭრები ამოგვარჩიეს და დილეგებში ჩაყვარეს. სამი ბეგი ერთდროულად მისვამ და კითხებს თავრიშირო დადიხარ? ყიზილბაშების ჯაშუში ხარო? თუ არა ხარ, იქ აურამებს რატომ არ გვატყობინებო? კულათ პასუხობდი და გენაცვლად ბუბაფა გეკითხათ და გეტყოდი თქვა. ამაზე უარესად მცემდნენ. რა კითხვა უნდადაო? ოსმალეთის ქალაქებში რომ ვაჭრობ სულთნის სამსახური არ უნდა დაივიწყო. ხანახეთ მატერიალეს ხანიქეთ. ბოლოს გალოკილი თითივით გამომიშვეს. ულუკმა პუროთ ვიყავი დარჩენილი. ნაცემი და სიცხიანი. ისე თქვენმა სომხებმა შემიკედლეს და მომიარეს. რომ გაიგეს ვინც ვიყავი, ახალციხის ქარავანს გამომაყოლეს. მაშ როგორ ფუხბაჭან, ვაჭარმა ვაჭარს არ უნდა დაუკავოს ლუკმა გაჭირვებაში. შენ ეს მითხარი, ესე უბრალო კაცს მოკიდეს ხელი
დილეგში შეგაგდეს და თანგცემეს. ჩემ ამზემ ეგრე ყველა ქალაქში რო გვირტყან ვაჭრებს, ჩემ რომ მიყავი გვითხარი იმ ქალაქში განახეო. აღარ ვიცა ვაჭროთ ფეხის გადგმა, თანაც ეხლა ყველგან ოსმალეთია და სადღავი ვაჭროთ. დილეგი და რო გამომიშვეს, მერე გავეგეთ რომ რადით ამბებში მოყოლი ვარ. ეგეთი რა მოხდა? ბოგოსას დაენასვლა ჩემი თავი, მე შენ არაფერი დაგიმალო. მარა ამ ხელა ზარალ გამორილ კაცეს ერთი ამბავი გადამჩა გასაყიდად. არა და ძალიან ამბავია. სერო, ჩაი. შენ ეხლა მაგ ამბით ზარალსაც ამაიღებ, მოგებასაც ნახავ. კი ბოგოს, კი. შეხედე რას გავარ. ქისად უკატი მას ესხე ტანის ამოსევიყითო. ჯერ ათაბაგს წარმოდგები და იმას მოუყვები, რაც მოხდა ოსმალეთში. ეგ შენი ამბავი თუ ესეთი ძვირფასია, ესე ჭაბუკი გარფულს გადაგიხდის. მაგრამ აჯობებს ყვარყვარე ათაბეგს შეგახვედრო. რატო? ეს ჯაბუკს რაღაცა უგურნებელი სენი შეყრია, ცოცხალ პება. საძინებლიდან აღარ გამოდისო. რას ამბობ კაცო? ამბავი კი ისეთია, ჩემი გაჩერება არ იქნება. სანამ ვინმეს გაშეუტყვია იმერეთის მეფეს, ოსმალეთის ამბები მე მივყიდი. ქართლის მეფესაც და კახეთშიც უნდა ჩავასრო. შაქი და შირვანი შენთვის დამეთმია. მიხეირე. ხეირე. მაგრამ ცოტა მაინც მითხარი რა მოხდა ოსმალეთში. გონი დიდი ომი იწყება. ომი? რა ლავა განჯერა. მაინც მე უნდა შეგახვედრო ათაბეგს. თუნდაც მომისმენია თუნიქ. მერე და საადგინახავს პოღოსა სიტყვა წინ დაქვედროდეს. ერთი სიტყვით, თქვენმა სომხებმა ერთი ალიზის ნანგრევებში მომათავსეს. დასტახარი მომიჩინეს სამკურნალოდ. მარა რა მომარჩენდა? ყოველდღე ხედავდი იმ ნანგრევებიდან, როგორ მოყავდათ ხალხი იქვე მოედანზე და საქონელი ვიჭრიდნენ ყელებს. მე იქვე დავმარხავად ტოვებზე. მაგათი ხროტენი ახლაც ჭამს. რათა ხოცავდნენ იმ ხალხსა კაცო? როგორც იქნა, ვაჭრებმა მომაკითხეს და წამიყვანეს. მაგათგან შევიტყვე, რომ სულთან სელიმის ბრძანებით აღმოსავლეთ ოსმალეთში სიკვდილის განაჩენი გამოუტანეს ყველა შიიტმა მაგაც 7-დან 70 წლამდე. განუჩვლათ იმისა, გლეხი იყო მწყემსი თუ მხედარი. მე ერთიანად ამოჟლიტეს. მაგათი ცოლშვილი კი წინ გაირეკეს ცხვარივით და ირანის საზღვრიდან შორს დასავლეთ ოსმალეთში გადაასახლეს. რას ამბობ კაცო? ასე ალალ მართალი ხალხის დახოცვა ტყუილად ხომ არ იქნება? აღოს. იავაშ!
ოსმალო სულთანი ომს იწყებს ირანთან. ხოდა ომის დაწყებამდე ყიზილბაშების ერთ მორწმუნე შიიტებისგან გაწმინდა ირანის მოსაზღვრე ოსმალეთის მიწები. მასე რომ არ ეკლა ომის დაწყებისთანავე შიიტები ირანს დაუჭერდნენ მხარს. მაშამ ხელა ომი იწყება. ფინთათ ყველა საქმე. ფინთათ. ახალი ამბების გამავრცელებელმა ვაჭრებმა უფრო საშიში ამბები მოსდეს მაშინდელ მსოფლიოს. საფრთხე იმაში იყო, რომ 1514 წლის გაზაფხულზე ქალაქ ედირნეში სულთანმა სელიმმა საგანგებო დივანი შეკრიბა. სახელმწიფო დივანზე ოსმალეთის იმპერიის სამხედრო, პოლიტიკური და სასულიერო ელიტა იყო წარმოდგენილი. აი ასეთი საზოგადოების წინაშე წარსდგა მაშინ სელიმ სულთანი და ყველა სუნიტი მუსულმანის საღმრთო მოვალეობად გამოაცხადა დაუნდობელი ბრძოლა ურწმუნო შიიტი ყიზილბაში ირანელების წინააღმდეგ. დივანზე აზრი ორად გაიყო. სულთანს ვეზირები არ ურჩევდნენ ირანთან ომს. მათი აზრით ეს ომი მხოლოდ სხვებსა და ზარალს მოიტანდა შედეგად. მაგრამ სულთანმა თავისი უფლებით ისარგებლა და დივანმა საბოლოოდ ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება დაეწყო ომი ირანის წინააღმდეგ. ათას 514 წლის 20 აპრილს სელიმ სულთანმა 150,000-იანი არმიით სტამბოლი დატოვა და ირანისაკენ დაიძრა. აი ამ დღეს დაიწყო ორ იმპერიას შორის ომი საქართველოს სამხრეთ საზღვართან, რომელიც მთელი მე-16 საუკუნის მანძილზე გაგრძელდა მონაცვლეობით და მე-17-შიც გადავიდა. სულთანმა წინა აზიაში 50,000 მეომარი დატოვა. ზურგი გაიმაგრა იმ შემთხვევისთვის, თუ ირანთან ომისას ეგვიპტე დაესხმებოდა თავს. დანარჩენი 100,000 საუკეთესოდ აღჭურვილი მეომარი კი ირანისკენ დაძრა. მაშინ მსოფლიოში ცოტა იყო ისეთი მეფე სარდალი, ვინც ოსმალეთის ასეთ ძლიერ არმიასთან გენერალურ ბრძოლაში შევიდოდა. ამიტომ ირანის შაჰი ისმაილი უკანიხევდა და იმ ტერიტორიებზე, სადაც ოსმალებს უნდა გაევლოთ, ყველაფერს წვავდა და ანადგურებდა. ირანს თავისი უსასრულო ტერიტორიების გამო შეეძლო გამოეყენებინა ქვეყნის გაუდაბურების ტაქტიკა. დაეწვა ყველაფერი, რათა ტყისთვის დაპყრობილ მიწაზე მტვერი და ნაცარი დაეხვედრებინა. მართალია, სტამბოლიდან გამოგზავნილი იარაღი და სურსათი ტრაპიზონის გავლით ოსმალებს წამოეწია, მაგრამ უდაბნოდ ქცეულ ირანში ეს საკვები გამარჯვებულ არმიას დიდხანს არ ეღო და შიმშილი დაიწყო. 100,000 კაცს მოშიბდა. სულთანი საგონებელში ჩავარდა. რამე უნდა მოეხერხებინა, თორემ სანამ სტამბოლიდან საკვები მოახწევდა, არმიაში არეულობა დაიწყებოდა და ამით ყიზილბაშები ისარგებლებდა. ასეთი გაწელილი ომით უკმაყოფილო დიდმა ვეზირმა სულთანს ბავშვობის მეგობარი მიუგზავნა თხოვნით: ომი შევწყვიტოთ და სტამბოლში დავბრუნდეთ. სულთანმა ბავშვობის მეგობარი ჯარის დასაწყმარებლად გამოიყენა. საქვეყნოდ თავი წააცალა, რაც იმის ნიშანი იყო, რომ ასე დაემართებოდა ყველას, ვინც სულთნის ნებას აღუდგებოდა წინ. მაგრამ ჯარის კაცების მშიერ კუჩს ასეთ სანახაობები ვერაფერს უშველიდა. არმიაში დეზერტირობის და არეულობის საფრთხე გაჩნდა. 1514 წლის 10 აპრილს ქალაქ სოგმეში დაბანაკებულ სულთანთან მოულოდნელად გამოცხადდა სამცხის მთავრის მზეჭაბუკ ჯაყელის ელჩი, რომელმაც ოსმალებს მზეჭაბუკის გაგზავნილი სურსათი, ხორაგი და საკლავი ჩაუყვანა. 1514 წელი. ქალაქი ახალციხე. უკვე მძიმე ავადმყოფ მზეჭაბუკ ჯაყელს, როგორც ჩანს, კარგი მოენეები ყავდა და ოსმალების მოძრაობას თვალყურს ადევნებდა. სამცხეში მოსახლეობა დახიზმული იყო, აზნაურობა საომრად გამზადებული და ციხესიმაგრეები სურსათით სავსე. აი აქეთ განან ოსმალები.
უჭირ სულთანს. მეომრები ისეთი დამშეულები არიან, შეიძლება აუჯანყნენ კიდევაც სელიმს. საქმე იქამდე მისულა თურმე, რომ პირველმა ვეზირმა სულთანს მისი ბავშვობის მეგობარი მიუგზავნა, ჰამად ფაშა. ბრძოლა შევწყვიტოთ და უკან დაუბრუნდეთო. საწყალი ჰამად ფაშა. ალბათ ცხენის კუძზე გამოაბნევებინ, არა? სამაგალითოდ მოჭრა თავი. დამშეული ჯარი რომ გამოკვებოს, სულთანს გასაძარცვათ ერთადერთი ისევ სამცხე თუ ეგულება. კენ თუ წამოვიდა, ძალიან გაგიჭირდება ომე. რავქნათ, გაგვიოხრდება ქვეყანა. სასრაბოდ მისწერე სულთანს ეული ჩემი სახელით, ისე რომ აქეთ მობრუნების ხალისი დაეკარგოს. კი, მაგრამ ასეთი რა უნდა მივწერო? ბიძო ბატონო, ბიძო ბატონო, ექტიმე, ექტიმე, ექტიმე! მისწერე სულთანს, შვიდად იყოს, მივართმევ საკვებს. ახლა ვეგარაც იბრძანება, მოამზადო ასი ურემი თაფლი, ასი ურემი ერბო, ასი ურემი ყველი. სამეათასი ცხვარი. ბევრი ხვარი ქნება. 4000 ცხვარი და 800 ხარი. ეწოდე, ყველაფერი ნარჩევი უნდა იყოს. ეცირას გეტყვი, სანამ შინშე მოგვიმარდება შიერი ურჩხული. ჯობია იქით მიუგდოთ ხორცი. მოიცა. კიდევ რა არის? შარშა ირანის შახის ძმის სულები რომ შემოგვეკედლენ, ეხლა სად არიან? ახალციხეში? დაგტოვე. გაჯექი. გასაპირებ, ბიძო ბატონო. ახლა ყველაზე მეტად მათი ხელში ჩაგდება ეამება სულთანს. კარგად დაფიქრდი მზე ჭაბუკო. შაჰი კი გამწყრალია თავის ძმისშვილებზე, მაგრამ სულთანისთვის მათ გადაცემას არასოდეს გაპატიებს.
ეგეც რომ არ იყოს. შემოკედლებული ადამიანი. შემოკედლებული ადამიანი კი არა. შეიძლება საკუთარი შვილები გამიხდეს გასაწირი. ადეგი ორივე უფლისწულს დაადებორკილები და მიართვის სულთანს ჩემი სახელით. შაჰის დღეები მეგონი დათვლილია. სულთანი კი აი კარზეა. სულთანს სურსათზე არანაკლებად გაეხარდა ბორკილდადებული შაჰ ისმაილის ძმისშვილების დანახვა. ზეჭაბუ გჯაღელს სამსახური დაუფასა, ელჩის ხელით სამადლობელი წერილი ახლა და თან ძვირფასი ხალათიც უბოცა.